Poput Rizala Olgam Zadary, 54%-იანი ბარიერის გადასალახად და ამის პრობლემა არც ადრე არ არსებობდა და არც ახლა არ არსებობს. უბრალოდ ჭირდებოდა გარკვეული პოლიტიკური, ასე ვთქვათ, განხილვები ამ საკითხს, შესაბამისი კონსენსუსის მიღწევა. ახლა უკვე მიღწეულია ეს კონსენსუსი და გადაწყვეტილება მიღებულია, საიდან გამომდინარეც ძალიან მნიშვნელოვანი და დემოკრატიული არჩევნების წინაშე ვდგებით. არ არსებობდა არსად ბარიერი გარდა დედაქალაქისა და ყველგანი არსებობს ბარიერი. მეორე ტურის ალბათობა როგორია? არანაირი მეორე ტური არ იქნება.